დღევანდელი ჩვენი სიუჟეტი ისტორიული საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხიდან, ლაზეთიდან იქნება. ვახუშტი ბატონიშვილი ამბობს, კაცნი არიან ხელოვანი ხის მუშაკობითა და შენებითა ნავთათა, დიდთა და მცირეთა. ბატონო, და გამომდინარე იქიდან, რომ ლაზეთი ჯერ ბიზანტიის იმპერიის, შემდეგ ოსმალთა იმპერიის, ხოლო დღესდღეობის თურქეთის სახელმწიფოს ეკუთვნის, როგორ მოახერხეს მათ ენის, კულტურის და ტრადიციების შენარჩუნება უმეტესობის? მართალი ბრძანდებით, ამ უძვირფასეს მხარეს, ქართველთათვის უძვირფასეს მხარეს, ლაზეთს, ისტორიული რთული ბედი დახვა. მართლაც ჯერ ბიზანტიის იმპერიის შემადგენლობაში, იყვნენ დიდი ხნის განმავლობაში, 19 საუკუნის დასაწყისში, საქართველოს სიძლიერის პერიოდში, დიდი თამარის ინიციატივით შეიქმნა ტრაპიზონის იმპერია, სადაც შედიოდა სწორედ ჩვენ ლაზებით დასახლებული მიწაწყლის მნიშვნელოვანი ნაწილი. მაგრამ შემდეგ, როდესაც ბიზანტიას დაეცა, ტრაპიზონის იმპერია დაეცა, აღმოჩნდა ოსმალეთის იმპერიაში, დღეს თურქეთის იმპერიაში. დღესაც ორ ნაწილად არის ფაქტობრივად გაყოფილი ლაზეთი, ანუ ლაზები. ერთი ნაწილი, მცირე ნაწილი, საქართველოს ტერიტორიაზე მოსახლეობენ, ჩვენს თავის ტრადიციულ მიწა-წყალზე არიან, ეს სარფის ნაწილი გახლავთ, და კიდევ სოფელი ადლია და სხვა, კერძოდ მდინარე ჭოროხის შესართავის მარცხენა ნაპირი. მაგრამ უმრავლესი, უდიდესი ნაწილი ლაზეთის, ლაზების არის თურქეთის შემადგენლობაში, სადაც მოსახლეობენ შთამომავლობით, ესე იგი მამაპაპეურად ლაზები, იმ ხეობებში, ვიწრო ხეობებში, და აგრძელებენ თავიანთ ტრადიციულ ყოფას ბევრ შემთხვევაში, განსაკუთრებით იქ საცხოვრებელი ნაგებობის აგებაში, სამეურნეო ნაგებობის აგებაში, მეურნეობის ენას, რა თქმა უნდა, ოჯახში სალაპარაკო ენა არის ლაზური ცხადია. ბატონო, და საცხოვრებელს, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ახლა კადრში ხედავს, საინტერესოა, რომელი სოფლიდან არის გადმოტანილი ეთნოგრაფიულ მუზეუმში და რომელ საუკუნეს მიეკუთვნება? ეს შესანიშნავი ნაგებობა გახლავთ 19 საუკუნის შუახანები, გადმოტანილი არის ჭოროხის ხეობის ქვედა წელი, ნიკალის პროვინცია, ოლქი არის აჭარიდან, ტიპიური ლაზური საცხოვრი. საოცარ გამორჩული ერთი ვიზუალურად, ესთეტიურად თქვენ შეხედავთ, რომ ეს არის კომბინირებული ნაგებობა. ამას ნაგებობის ასეთ სტილს დოლმიან სახს უწოდებენ, კარკასი არის შექმნილი ხისაგან და შემდეგ ამოვსებული არის სხვადასხვა ფერის რიყის ქვის დამუშავება, ის ვთქვათ, ნაწილებისაგან, დაგეგმარებით, ასე ვთქვათ, შიგნით ფუნქციური განაწილებით, ოთახების ფუნქციური განაწილებით ძალიან ახლოს გავს აჭარულ სახლთან. ბატონო, და ლაზური სახლის ინტერიერში გამორჩეულად რაზე შეიძლება ვისაუბროთ? ლაზურ სახლში, ანუ ესე დოლმიან სახლში, რამდენიმე ესეთი საკრალური ადგილია, ნუ ერთი კერა განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ტრადიციულად კერა და ნანაონგურე, ეს გახლავთ ძელი, რომელიც ხათაშორის, აი ვთქვათ, ლაზური სახლო დაიშლებდა ახალგაზრდა, შეიძლება აიგონ და პირველ რიგში მოციწებით მას ჩამოიღებდნენ და მას დადებდნენ ახალ ადგილზე. რა თქმა უნდა, ბუხარი, ლაზური ბუხარი, შენკული საოცარი თავისი ორნამენტებით. ლაზური ყოფა ცხოვრებიდან გამორჩეულად საინტერესოა ლაზური ნალია. ეს გახლავთ მე პირდაპირ ხელოვნების ნიმუში. ლაზური ნალია, ან ნაირვასაც ეტყვიან ხოლმე, იქ გამორჩეულად ორნამენტირებულია, აქ ჩახსოვილია, ვთქვათ, ძალიან ბევრი ისეთი გარდა უტილიტარული ფუნქციისა, ძალიან ესთეტიურ მხარეზეა ყურადღება გამახვილებული. აგერ ჩვენ მუზეუმში გამოტანილი გვაქვს ეს ლაზური ნალია, გახლავთ, სულ რაღაცა 3-4 წლის მოვიტანეთ, ლაზეთიდან არის, ვიწრის მხრიდან და თვითონ ლაზეოსტატების აგებულია. ბატონო, და როგორი მეურნეობა იყო ლაზეთში და რითი იყვნენ ლაზები განთქმული? ლაზეთში იყო ჩვენთვის ნაცნობი
მეურნეობა უკვე დასავლეთ საქართველოს კუთხეების მიმოხილვიდან გამომდინარე განსაკუთრებით ახლოს დგას აჭარის მოსახლეობის ასე ვთქვათ სამეურნეო კულტურასთან. რა თქმა უნდა, იყო მიწათმოქმედება, მიწათმოქმედებიდან ჩვეულებრივად მარცვლეული კულტურები და გამორჩეულად საინტერესო აქაც ღომის კულტურა იყო გავრცელებული, სანამ სიმინდი შემოვიდოდა. სიმინდი როგორც ჩანს, როგორც სამეურნეო კულტურა ლაზეთის მხრიდან არის ერთ-ერთი ვერსიით შემოსული, იმიტომ რომ თვითონ სამეგრელოშიც მაგალითად სიმინდის სახელწოდება, ერთ-ერთი სახელწოდება ლაზოტია. ლაზოტი, ესე იგი ლაზეთიდან შემოსული ლაზური. აგრეთვე ბრინჯი მოყავდათ აქ. დღეისათვის ეს ადგილები, ეს სავარგულები უკვე ჩაიმ დაეკავა. ძიმ დღესაც რომ გავიაროთ ეს ვიწეს, არდაშენის, ხოფას ტერიტორიები, აი ლამას ფერდობებზე მთლიან ჩაის პლანტაციებია შეფენილი, კერძო მოსახლეობას აქვს ჩაი და მთელ თურქეთს ფაქტობრივად ჩაით ლაზეთი ამარაგებს, ლაზური ჩაი განსაკუთრებით რიზეს ჩაი ცნობილია და განთქმული არის. ასევე იყო განთქმული ხელოსნობა. რა თქმა უნდა, თქვენ კაი გამახსენეთ, ლაზები იყვნენ საოცარი ოსტატები. ლაზები იყვნენ საოცარი როგორც ხითხურეები, ასევე ქვითხურეები. ვის ნაპირზე ცხოვრები ხალხი გახლავთ ლაზები და საოცრად განვითარებული იყო სხვაოსნობა. ჯერ კიდევ ანტიკურ ხანაში ცნობილია ეს ლაზური კამარები, სპეციალური ესეთი მოგრძო ფორმის ჭვინდიანი ნავები, საშუალო ზომის დასერავდნენ შავ ზღვას. არამხოლოდ მეზღვაურები, არამედ მეთევზეები, უბადლო მეთევზეები და სამზარეულოში, ლაზურ სამზარეულოში ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი სწორედ თევზუკავია. თევზუკავია და გამორჩეულად ქაფშიას. გამორჩეულად ქაფშია შემწვარი, ქაფშია კეცებში, ასე ვთქვათ, შემწვარი. რა თქმა უნდა, ლაზურ სამზარეულოში ძალიან ბევრი აქვს მესაქონლეობის პროდუქტი, ნაღები, იაღი, ბორანოს მსგავსი, როგორც აჭარაშია, აქაც. და რა თქმა უნდა, კიდევ ღომი იყო და ჭადი. აქ ატარებდა ჩვენი ლაზი თანამოძმე დღის უმეტეს დიდ ნაწილს, აქ მიმდინარეობდა არამხოლოდ ყოფითი საქმიანობა, არამედ რა თქმა უნდა უკვე ცეკვაც, სიმღერაც და განთქმული მაგალითად ხორუმი, ხო? ხორომი ეს უწოდებენ ლაზეთში, ეს თქო აჭარულ ლაზური სიმდიდრეა ჩვენი. ლაზური სიმღერები ძალიან გულშის ჩამწვდომია, ცოტა სევდაც ურევი ახშირა, ცოტა მხიარულებაც მეგრულს ძალიან გავს, მეგრულ სიმღერებს. ყველა ქართველის ვალია, მიუხედავად იმისა, რომ ორ სხვადასხვა სახელმწიფოში ცხოვრობთ, შევინარჩუნოთ ჩვენს ეთნიკურ ძმებთან სულიერი და კულტურული ერთობა.